იყო და არა იყო რა. იყო ერთი ნახევარ წიწილა. დაიწყო ნაცარის ქექვა. ქექა ქექა და იპოვა ფეტვის მარცვალი. მაშინვე დარგო და ამოვიდა ფეტვის მარცვალი. მერე მის დარგულში შევიდა ბატონის ჯოგი და მოსპა ყველაფერი. მის და სწავიდა მის შაჩულად. იარა იარა და შემოხტა მგელი. მგელმა უთხრა: სად მიდიხარ? სად არ უნდა მივდიოდე? მე ქექევ ქექე ნაცარი და ვიპოვე ფეტვის მარცვალი. დავთესე და ამოვიდა ფეტვის მარცვალი. მერე ჩემს დარგულში ბატონის ჯოგი შევიდა და ყველაფერი მოსპო. რამდენს ლაპარაკობ, მოდი ჩაკლაპაო. მაშინვე ნახევარ წიწილამ დაასწრო ჩაკლაპვა. იარა იარა და შეხვდა მელია. მელიამ უთხრა: სად მიდიხარ? სად არ უნდა მივდიოდე? ქექევ ქექე ნაცარი და ვიპოვე ფეტვის მარცვალი. მერე კი დავგე და ამოვიდა ფეტვის მარცვალი. ჩემს დარგულში ბატონის ჯოგი შევიდა და ყველაფერი მოსპო. მოდი ჩამეხუტე. მელია ჩაკლაპვას უპირებდა და ნახევარ წიწილამ დაასწრო ჩაკლაპვა.